Estanene Quinicadem, so that Miss Cinta, we see Miss Summer Romani, or that from the Ormstot, his Arutinum kit host. Am Romani Tardeba, Missy Teenager Rulida, Post Teenager Rul Periodist Trilogy, Romelitz, Sam Romans, his Pahanis Bulbulebs, Iaguarebis, Eknosada, also from the Ormstot, Sartianus. Romaji Real Uriam Bebiat, Relicam and Buldamus, Polias, for the Swasarki, or Masala Tunza. Amis Miuhadavatesam, Hatuli, Texted, or Kotavataf, or Yambox, while a Perimogonilia. It was signaps a shrillaps, a mushaubis process at Pilis and the Swasaket have them early missed and then a quinic at the Paso Hops Magats for the Rubricash. Anestan quinic at the same, and early, the scenarios, blockips, the session. Ինչ შეიძლება და ყოფილიყავი თუ არა მწერალი ნესტან ნენეკვინიკაძე? Ძველ დროში რომ ვიყო და იქ ვირჩევდე და სხვა ქვეყანაში ცხოვრობდი, ალბათ ჩემ საყვარელ კინორეჟისორს ავეკიდებოდი თავის დასში და ფასბინდერის ანტითეატრში ვიქნებოდი სიამოვნებით და თუ ეხლა უნდა ვირჩევდე და მექნებოდა ფული ამისთვის, ვიმოგზაურებდი ზამბურს და სასტუმროებში ვიცხოვრობდი, იმიტომ რომ გიჟდები სასტუმროებს. კინომცოდნეობა რატომ აირჩია პროფესიად? მგონია რომ მაინც იყო რეჟისორობასა და რაღაცა წერას შორის და მგონია რომ აი ამ თვალსაზრისით გადაწყდა რომ იქ ჩამეფარებინა. Თუ გახსენდება სად და ვინ მოგიხსენია პირველად როგორც მწერალი და როგორი იყო ამ დროს შენი ემოცია? Махсус ხადია წელიც махсус დათტურაშუმა 1999 წელს. Машин, რა თქმა უნდა, სრულად უპასუხისმგებლოდ ძალიან გამეხარდა და შევიფერე კიდეც. Და ბავშვობაში რა ასოციაციები ქონდა სიტყვა მწერალთან დაკავშირებით? Იყო ეს სასურველი სტატუსი შენთვის? Საკმაოდ სტერეოტიპული იყო ეს ასოციაცია და მეგონა რომ ყოველ შემთხვევაში მწერალი არის მარტო, მოწყენილი, იმედგაცრუებული. Ხო, აი ესეც ძალიან სტერეოტიპული. Მე მოგწაკითხული შენი ძველი ინტერვიუ, სადაც ამბობ რომ როდესაც მუშაობდი შენს პირველ რომანზე ისპაჰანის ბულბულებზე, ძალიან მეცოდება ჩემი თავი იმ პერიოდის გახსენებისას, რადგან დიდხანს მომიწია მარტო ყოფნაო ამბობ. Რეალურად როგორი არის მუშაობის პროცესი, ის რასაც ვერ ხედავს მკითხველი და რის შესახებაც როგორ წესი მას წარმოდგენა არ აქვს იმ გამონაკლისის გარდა, როცა თავადაც წერს. მეცოდება ალბათ გულისხმე ის, რომ ხო, მაინც 23 წელს ვიყავი და რაღაც სამ თვეში დავწერე ეგ რომანი მაშინ, მახსოვს. მაგრამ საერთოდ ამას ძალისხმევას მოითხოვს, მარტო ყოფნა უნდა, ჭირდება ყველა შემთხვევაში და მეც მაგალითად დღეს კი იგივე პრობლემები მაქვს, რაც თქვა ეკატერინე გაბაშვილს, ის რომ არ არის თავისუფალი ოთახები იმისთვის, რომ დაჯდე და წერო, ხო? ეს ოთახები ჩემ შემთხვევაში სავსეა ბავშვებით. ხმაური ჩაულებრივად იქცა იმის ნაწილად, რომ ხო, მაინც იმუშაო, თუ გაგიმართლა და რაღაცა მაგრამ მონაკვეთი გაქვს ისეთი, რომ თქვა ეთიკური შეგეძლო საწახვიდე, კი, ძალიან დიდი რესურსი იხარჯება ყველა შემთხვევაში. განწყობა გჭირდება სპეციალური იმისთვის, რომ იმუშაო? ალბათ მაინც გჭირდება, იცი არის, როდესაც მე მაგალითად მოკლე დროში ვწერ, უბრალოდ ვფიქრობ ძალიან რაღაც დროს მე უკვე სამსახურივით იქცევა ხოლმე, მაგრამ აი ეს ყველაფერი რაც არის, რომ შეიძლებათ ხარ ალბათ სუ იპარავ რაღაცა, სუ ისრუტავ, აგროვებ, ასე ვთქვათ, სადღაც შენახული გაქვს და შემდეგ უკვე გადმოალაგებ და იღებ ისე როგორც ყველაფერს ციტირებ ან ბავშვობიდან ან არ ვიცი სტუდენტობის დროიდან, არ ვიცი როგორც ხდება ხოლმე. Ანგარიშვალდებულია მწერალი მკითხველთა რომელმაც აღმოაჩინა და შეიყვარა ეს ავტორი? Tan კი და თან არა, იმიტომ რომ ერთის მხრივ ეს არის ის, რომ ხო, რა თქმა უნდა, მეც როგორც მკითხველს მინდა ხოლმე რომ ყოველთვის იმედები გაამართლოს ავტორის შემდეგმა წიგნმა, მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენ არ გვაქვს ხოლმე არანაირი კონტრაქტი, ასე ვთქვათ, და მინდა რომ ეს გრძნობელობა მკითხველს რაღაცა გამომუშავებული ქონდეს, იმიტომ რომ მე მაგალითად ვიღაცის შემდეგი წიგნი ან შემდეგი კინოსურათი თუ არ მომეწონება ისე როგორც ვთქვათ წინა ნამუშევარი, არ მაქვს რაღაცა ეს განსჯის განსაკუთრებული გამოხატულება, იმიტომ რომ ესეც ჩვეულებრივ მდგომარეობა ადამიანს ან რაღაცა უკეთესი გამოდის რომელიღაც ეტაპზე, შემდეგ კიდე უკეთესი ან პირიქით, ხო? ამიტომ ეს რაღაცნაირად ცალსახად კონტრაქტი რომ 100%-ით ჩვენ დავაკმაყოფილებთ მკითხველის იმას სამწუხაროდ არ გამოდის ხოლმე. როგორ ახერხებ ბალანსის დაცვას? იმიტომ რომ ალბათ რთული არის, როდესაც გინდა წერა, შეიძლება ყოველდღე გინდოდეს წერა და ნუ ყოველდღიურობა მაინც იჭრება თავისი ათასგვარი ყოფითი გამოვლინებით. ყოველდღიურობა არამც თუ იჭრება, მე ვფიქრობ რომ ძალიან თუ
რთულია, როდესაც არიან ბავშვები, ოღონდ უნდა იყო ჩაღო, იმიტომ რომ ეს ბავშვები აუცილებლად გაიზრდებიან და ერთ დღესაც ყველა თავის გზას გაუყვება და შენ შეიძლება, იმიტომ რომ თავის დროზე დიდი და ძალისხმევა არ გამოიჩინე, შენ თავზე მუშაობის, ასე ვთქვათ, აი ამ რაღაცა შენი დაცული ტერიტორიის გამყარებისთვის, დარჩე მარტო, სრულიად და არ იცოდე საერთოდ რა აკეთო. მე ამისთვის ძალიან მეცოდება ჩემი თავი, ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ ვთქვათ, ბავშვებსთან ყველას გამუდმებით აქვს რაღაცა კითხვა შენთან, ეს კითხვები არის ძალიან ეკლექტური, ერთი გეკითხება, რომ ნამდვილად აზუ საფრანგეთის დედაქალაქი, ნამდვილად პარიზია, ამასობა შე რაღაცა სხვა ვფიქრობ, ბავშვს ჭირდება რაღაცა იქ მათემატიკა, არ ვიცი, ზოგად საკაცობრიო კითხვები თან ბავშვებს ულევი, ამიტომ ხარ სულ მოდივა თამაში იმას, რომ თავი დავანებოთ, რომ მიუხედავთ იმისა, რომ დამხმარე ბევრი ყავს, მაინც არის ის, რომ რაღაცა არ ვიცი, ზედიზე სამი ბავშვის თმის გაშრობაც ხო ძალიან დიდი ის არის რესურსი, მაგრამ ეგეც გამოვიმუშავე რაღაც დროს ამ ბავშვებთან ყოფნისას და გაქვს სინდისის ქეჯნა მერე, რომ ხარ და თან არ ხარ და მოკლედ მწვალობ, მაგრამ საბოლოო შედეგისთვის მაინც ალბათ ასეჯობია. იცხოვრებდი სადმე თბილისის გარდა? ნიუ-იორკში. გიყვარს? ძალიან. თბილისი? თბილისი ძალიან მიყვარს და ჩემი, რა ვიცი, სხეულის ნაწილია და ყველაზე კარგად მგონია, რომ თბილისში უნდა ვგრძნობდეთ თავს, იმიტომ რომ წარმოუდგენელია სხვა ადგილი, სადაც იზრდები, იცხოვრებ, ამდენი რაღაც ხდება თან, როგორც ქალაქი მომწონს ძალიან. უბრალოდ არც ისეთი რთული არ არის სრული ჰარმონიისთვის, რაც არის საჭირო ქალაქში, ის იყოს შესრული, დაცული, ვთქვათ, ხო, რაღაც ჩვენ თვალწინ ხდება ძალიან მაგარი ქალაქის, ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ქალაქი მგონია, დაშლა რაღაცა ფაზლებად და ძალიან სამწუხაროა ეს. ვიცი რომ საქართველოს ბევრ კუთხეში ხარ ნამყოფი, გიწევდა საქმეთაც, როცა ჟურნალისტად მუშაობდი, რამდენადაც მახსოვს. თუ არის რომელიმე კუთხე ან სოფელი ან ქალაქი საქართველოში, რომელთანაც გაქვს განსაკუთრებული მოგონებები, სენტიმენტები? პრინციპში ყველგან სადაც ჩადიხარ, ეს გრძნობები ჩნდება, იმიტომ რომ როგორც თბილისი მომწონს, ასე მგონი რომ საქართველოს ძალიან საინტერესო არის, იმიტომ რომ არის ძალიან მრავალფეროვანი, ძალიან მრავალი შრისგან შედგება და ეს სურა მახსენდება ხოლმე, მაგალითად გუდამაყარში ვნახეთ საერთხელ ისე ახლოს, რომ აი გეგონება და ტუჩებზე გედო ვარსკვლავები. ძალიან მიყვარს იმერეთიც, გალაქტიონის სახლი მიყვარს. ყაზბეგი, სნოუსტო, ფანტასტიკური სოფლები არის. და ძალიან კინემატოგრაფიულია თან ეს ადგილები, რაჭა მიყვარს ასევე. წელსაც ვიყავით და რა ვიცი, ბევრია ძალიან ეგეთი ადგილი. ძალიან ახალგაზრდა იყავი, როდესაც გარდაიცვალა დედაშენი და მერე მალევე გარდაიცვალა მამაც. ფიქრობ ხოლმე ცხოვრების ეს მნიშვნელოვან მომენტებში, როგორ იქნებოდა მათი აზრი, პოზიცია შენ სამა თუ იმ ნაბიჯთან დაკავშირებით, როგორ იქნებოდა ემოცია, როდესაც დაუშვათ შენი ახალი წიგნები გამოდის? მე არ ვსაუბრობ როგორც წესი ამ თემებზე, მაგრამ რა თქმა უნდა მიფიქრია და ვფიქრობ, რომ მე ძალიან გამიმართლა, ძალიან ბანალურად რო ვთქვა და მინდა ყველას ასე გაუმართლოს, იმიტომ რომ ალბათ მთელი ცხოვრება განაპირობა იმან, რომ დედაჩემი იყო ძალიან მზრუნველი და ამავდროულად ძალიან ლამაზი და მამაჩემი იყო ადამიანი, რომელსაც არაფრის არ ეშინოდა, რომელიც რეალურად ჩემი და ჩემი დის სამყაროსადმი ნდობა, განაპირობა და განსაზღვრა და მე ალბათ არ მინახავს ადამიანი, რომელიც ყველა შენ ახირებას ასე დიდ პატივს შეიძლება სცემდეს. აი მამაჩემი იყო ესეთი ზუსტად და მგონია რომ ეს სითფო და სიყვარული იყო ყველაზე დიდი ინვესტიცია, რაც ჩადეს. გაეროში გაზაფხულზე შენი გამოსვლა სიამაყისაგანი გახდა უამრავი ადამიანისთვის, რომლებმაც მიიჩნიეს, რომ ცოტა მათმაგივრადაც ილაპარაკე იმ ტრიბუნიდან. პირადად ჩვენთვის რა ემოციასთან იყო დაკავშირებული? ალბათ იყო უზარმაზარი პასუხისგებლობა, ღელავდი? Beside an image of a woman in Soviet propaganda, the real images of women have been erased in our history. The Soviet Union was scared of real strong and wise women. მართლა არ ვიფიქრია, რომ ასეთი გამოხმაურება ექნებოდა. მე თვითონაც გაკვირვებული ვიყავი. ვღელავდი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყველაზე დიდ სცენაზე ხარ, შეიძლება ასე ვთქვათ, და არამშობლიურ ენაზე საუბრობ, თუ ყვები ამ ამბავს და საკმაოდ დიდი პასუხისგებლობაც იყო, ცხადია. ვფიქრობ, რომ თვით შეფასება ჩვენი დღითიდღე იმდენად დაბლა ჩადის, რომ ადამიანებს ავიწყდებათ თუნდაც ის რა მაგარი ეპიზოდი
ეპიზოდები შეიძლება ყოფილიყო ჩვენ ქვეყანაში და ჩვენ ისტორიაში და ამის შეხსენება ზოგჯერ ალბათ საჭირო და მნიშვნელოვანი არის. ნენე, რატომ წერ? იმიტომ რომ ასე უფრო უკეთესია შენთვის თუ იმიტომ რომ უბრალოდ არ შეგიძლია რომ არ წერო? არ ვიცი, სხვა რამე უფრო კარგად. Კარგად რომ ცეკვავდე, ალბათ ვიცეკვებდი, ან რაღაცა სხვას გავაკეთებდი. ამ ეტაპზე ესეა რომ ეს ვიცი, ეს შემიძლია, მე მგონი. ვის მოწოს ან ნაკლებად მოწოს ეს სხვა ამბავი, მაგრამ ჩემგან გამომდინარე ასეა. შენი ბოლო წიგნი, როგორც თავადვე ამბობ, ტრილოგიის მესამე ნაწილი არის იმ წინა რომანთან ერთად, რომლებიც მანამდე გამოიცა. დასრულდა ამ წიგნით ის ამბავი, რომელიც სავარაუდოდ იქნებოდა რეფლექსია იმისი, რის გამოც დაწერა ეს სამი წიგნი. ჩემთვის დასრულდა, დარწმუნებული ვარ უკვე, რომ დასრულდა, მეტყობა რაღაც მაწვალებდა მანამდე, ან პირველში არ დამთავრდა, ან მეორეში მოკლედ, მაგრამ ამით ნამდვილად დასრულდა და უკვე გეგმაშიც სულ სხვა ამბები და დრო მაქვს დასაწერად. ვისაც დაუწერია, იცის, რას ნიშნავს საბოლოოდ უკვე ამისგან ეს უწიგნი. აღარ გეკუთვნის შენ, როგორც კი პრეზენტაცია შედგება, როგორც კი დაისტამბება, უკვე შენგან წასულია და აბსოლუტურად ყველას აქვს უფლება თავისი აზრი ქონდეს და ის არის ეს გათავისუფლების რეალურად რაც გვაწუხებს ყველაფერს ამ წიგნებში მოკეთ ვათავსებთ და მე თავისუფლდებით და ჩემთვისაც ის იყო და ეს დროც ალბათ დამთავრდა. Რომელია შენი აზრით უფრო რთული, ის რომ კარგ წიგნებს წერდა თუ ის რომ ზრდიდეს ამ ბიჭს? ორივე საპასუხისგებლოა და ორივე საშინლად დიდი ენერგია მიაქვს. შეგიძლია გვერდიდან შეხედო საკუთარ თავს როგორც დედას და როგორც ხედავ როგორც დედას. ამას ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენი ნამდვილად, ვერასდროს სამ შვილს, მით უფრო სამ ბიჭს. ძალიან ბევრს ვკოცნი ამ ბავშვებს და ვეფერები, იმიტომ რომ მეც ასე ვიყავი და მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს მოფერება და მოკეთ სითბო. ძალიან მალე ვპატიობ ყველაფერს, იმიტომ რომ ძალიან მაგარი ეპიგრაფი აქვს ერთ მნიშვნელოვან წიგნს, რომ ბავშვს ყველაზე მეტად შენი მხარდაჭერა მაშინ ჭირდება, როდესაც ყველაზე კლებად იმსახურებს ამას. და ეს იქცა რაღაცნაირად ჩემს დევიზად ბავშვებთან მიმართებაში, იმიტომ რომ ვიცი რომ რაღაც დამნაშავე შეიძლება იყოს, რაღაცას აფუჭებდნენ, ბოლოს ერთმანეთ შეიძლება რაღაცას უშავდნენ, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც რაც უფრო ცუდად იქცევიან, გრძნობ რომ მართლა მაშინ ჭირდებათ ეს მხარდაჭერა და ვიცი უფრო ასე იყოს, რა ვიცი, ნახოთ რამდენ. იცლებიან ადამიანები, ან შენ თვითონ თუ შეიცვალე. აი ხო გვაქვს ხოლმე ბავშვობაში განცდა, რომ საფხულის ერთადეგები დასრულდება და ჩვენ უფრო ჭკვიანები ვიქნებით, უფრო მაგრად ვისწავლით სკოლაში, უფრო ერთი ზომით დიდი ფეხსაცმელი დაგვჭირდება, შევიცლებით მოკლედ. ეს გამოყვა. ხო, მგონია რომ ვიცვლებით, რაღაც ძირითადი ღირებულებითი ალბათ არ იცვლება. ან იცვლება, ეგეც არ ვიცი, მაგრამ ჩემ შემთხვევაში რაც მოხდა, უფრო გამიმძაფრდა, შესაძლოა გავხდი უფრო უხასიათო, მაგრამ უფრო გამიმძაფრდა თანაგრძნობა და თანაგრძნობის ეს რაღაცა განცდა და უფრო ადვილად ვიღებ ადამიანებს რეალურად ისეთებს, როგორებიც მართლა არიან. როგორ ფიქრობ, გვანან სახლებით ავიანთ მეპატრონებს? ალბათ. ყველა შემთხვევაში ესე იქნება, იმიტომ რომ მაინც რაღაცა შენი თავის გამოვლინება და გამოხატულება არის და მოკეთ შენ სახში როგორც წესი არ ხვდება ისეთი ნივთი, რომელიც შენ ასე ვთქვათ, შენ არ გეკუთვნის ბჭყალებში ალბათ და ამიტომ მაინც მგონია რომ გვანან. რა საგროვებ ცხოვრებაში? მე მგონი წიგნებს და ტანსაცმელს, არ ვიცი, სხვა არაფერს. ტანსაცმელი მნიშვნელოვანია, თვით გამოხატვის ნაწილია. ალბათ არის, ხო. უბრალოდ ჩემ შემთხვევაში რაღაცა ბავშვობიდან გამოყოლილი რაღაც თამაშის ნაწილი არის და კიდე ის, რომ კინო მიყვარს ძალიან და ჩემთვის ყოველთვის კინო არის უფრო ინსპირატორი ტანსაცმლის და რაღაც კოსტიუმის, ვიდრე რაღაც პოდიუმზე ნანახი, ხო. დაგეგმილი ადამიანი ხარ, გეგმა გიყვარს, გეგმის დასახვა გიყვარს? კი. იმიტომ რომ სხვანაირად არ გამოდის, ძალიან დატვირთულ რეჟიმში და ბევრი ბავშვი გეგმის გარეშე არ გამოდის. თუმცა პერიოდულად არევა მეც მიყვარს იმ გეგმის. რას არ გინდა გადაეჩვიო? აი იმ სიხარულს, რომელსაც განვიცდი ხოლმე კინოს, წიგნის თუ წერასთან მიმართებაში, ამას არ მინდა გადავეჩვიო და აი იმ სიყვარულის გაცემის და მიღების აი ამ რაღაცა ძალიან მნიშვნელოვან ბრუნვას ალბათ, არ ვიცი. რა თქმა უნდა, წავიკითხე შენი ბოლო წიგნი, რომელიც ძალიან მომეწონა და ჩემს ახალწაკითხულ საყვარლეს წიგნებს შორის მოხვდა, თან მიხაროდა რომ ჩვენ რამდენიმე წელი ერთად მუშაობდით და მე შენ კარგად გიცნობ შენი გარდერობიანად. წუხვა რომ პრეზენტაციაზე მოსვლა ვერ მოвахერხე, თუმცა დიდი იმედი მაქვს რომ ავტოგრაფს აუცილებლად. დიდი მადლობა. ხლავდე.